ყველაზე პირველი ვინც დაიჯერა რომ იესო ქრისტე ძეღმერთია ეს იყო ადამიანი რომელსაც ცუდის მეტი ცხოვრებაში არაფერი არ გაუკეთებია ის იმ რელიგიური არასწორი მოძღვრებითაც არ ყოფილა მოწამლული ფარისეული სულით არ ყოფილა მოწამლული მას არ ქონდა განცდა აი ამ რელიგიური ცხოვრებიდან გამომდინარე რომ ის ყველაფერ წეს ასრულებს და ამიტომ კარგია ძალიან კარგი ვინმეა მას ესეთი სიმახინჯეები რელიგიური თვალსაზრისით არ ჭირდა მას ღირსებები რომელიც ღმერთის დანახვაში ხელს შეუშლიდა არ ქონდა მან ძალიან კარგად იცოდა ბოდიში და რა ნაგავიც იყო ძალიან კარგად იცოდა მაგრამ ეს ნაგავი მოსწონდა თუ რამით ამაყობდა კეთილშობილებებით კი არ ამაყობდა ნახე მე რა კარგი ვარ ნახე მე რა ზნეობრივი ვარ ნახე როგორი მორწმუნე ვარ ნახე როგორი მარხველი ვარ ნახე როგორი ქველმოქ არა ის თუ ამაყობდა ამაყობდა ამით ნახე რა ნაგავი ვარ და ამით ვამაყობ ნახე რა ბოროტი ვარ ნახე როგორი მკოლელი ვარ ნახე როგორი ავაზაკი ვარ მაგრამ აი ესეთ ადამიანს გულის გულში ხომ აქვს ის ნაპერწკალი ისიც ხო ღვთის ხატია რომ ე შემახლა ნაგავო რითი ამაყობ მაგრამ თავის თავს არ უტყდებოდა და როცა დაინახა რომ თურმე შეიძლება მტერს აპატიო და მტრებისთვის ილოცო კიდევაც და თან ისეთი ადამიანისაგან რომელსაც ხოლო ციკეთია გაკეთებული და რატომ ღაწე მე რომ კლავენ გასაგებია მაგრამ ჯო ამას რა სირჩია მე ხო ვიცი რატომ ასკლავენ მე კი ვამაყობ ჩემი ნაგვით მაგრამ ამ ნაგვის გამო რო ვიჯები ეს ხო სამართლიანია ხო ვიცი გულის გულში მაგრამ ამას რა სირჩია ამას ხო სიკეთის მეტი არაფერი არ გაუკეთები ასე წარმოგიდგენია ესენი ვინ ყოფილან ამას რო კლავენ ესენი ჩემზე უარესები ყოფილან იმიტომ რომ მე ხო ამას პრინციპში არაფერს არ დაუშავებდი კაცმა რო თქოს მე ვიცი ვისაც უშავებდი დიდრებს ასეთებს ის ამას ეხლა ხო არ დაუშავებდი ესენი ამას უშავებენ ანუ ის კვლელები ქრისტე ესე იგი ესენი ჩემზე უარესები ყოფილან რისი ღირსი არიან თუ უცებ ხედავს რომ მამაო მიუტევეო არ იციან რასაკეთებენ ვინ არ იციან ამათმა თუ არ იციან აბა ვინ იცის მაგრამ ნახე როგორ ამბობს მიუტევეო არ იციან რასაკეთებენ და აი ამ საოცარი სიყვარულის ფონზე მან რაც გულის გულის სიღრმეში იცოდა რომ ის ნაგავი რომელთაც ამაყობს სამაყო სულაც არ არის უცებ თელი სისავსი დაინახა მართლა რა ნაგავია და ამ დროს ღირსებები არ აქვს რომელიც მას ადაღმერჩივა ჩადგება მან დაინახა რომ ის ერთადერთი რაც აქვს აბსოლუტურად უნიკალური მისი სიცოცხლე მისი არსებობა მისი პიროვნული თვით რეალიზაცია თვალსა და ხელშუა უქრება ის აღარ განმეორდება დაამთავრდა აღარაფერი აღარ არის და ერთადერთი ვისაც შეიძლება ხავს ეჭიდებო ჩამოეკიდოს ეს არის ის ვინც ყველაზე ეგეთი რამე არ უნახავს ეგეთი სიწმინდე მას არ უნახავს და ჩამოეკიდა უფალო მომიხსენეს სასუფეველში და იცნო აი ხედავთ რა უცნაური რაღაცა მოხდა იცნო მომიხსენეს სასუფეველში ერთადერთი პირველი ვინც იცნო იესო ქრისტე რო ვინ არის იყო ყველაზე ნაძირალ ადამიანი იმიტომ რომ მას არ ქონდა საფუძველი ეამაყა და ექადნა თავისი ღირსებები ეს იმას ნიშნავს ძმებო და დებო ჩვენ ძალიან საშიშ მდგომარეობაში ვიმყოფებით იმიტომ რომ ჩვენ არც ერთი არ ვართ ისეთი ნაძირალა ის რო იყო ნუ გარეგნულად ჩვენ ყოველას ღირს ჩვენ ყოველანი ღირსებებით შემკულნი ვართ ჩვენ რელიგიური ცხოვრება აგა ჩვენ 3 საათი ვდგავართ ფეხს არ ვიცვლით აგე ხო გალობთ უგალობთ ღმერთს გვიხარია ახე რა მაგრები ვართ ყველანი ვართ საშიშროების წინაშე. რა ჩვენი საკუთარი ღირსებები დავაყენოთ ჩვენსა და ქრისტეშუა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სიმდაბლით შეიმეცნება. დიახ, კარგია ეს ღირსებები, რომელსაც ვაგროვებთ, კარგია რელიგიური ცხოვრება, კარგია ქველმოქმედება, კარგია. ოღონ ერთი პირობით. ჩვენ სიმდაბლეს არ შეეხოს. სიმდაბლე ხელშეუხებელი იყოს. ვერაფერმა ვერ შებღალოს სიმდაბლე რომელიც რა არის საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა რომელიც რას მეუბნება რომ მე ვარ ადამიანის მემკვიდრე და შესაბამისად ვიმყოფები ჯოჯოხეთში
და იქიდან უნდა ვიყვირო უფალო შემიწყალემე. Როგორ ცილოანს უთხრა ათონელს ღირს მამას, ამყოფე შენი თავი ჯოჯოხეთში და იმედი არ წარიკვეთო, თორე სილვანი ჩვენზე უფრო რელიგიურიც იყო, ჩვენზე უფრო მოღვაწეც იყო, ჩვენზე უფრო მეციკეთეს აკეთებდა სულიერი თვალსაზრისი და გამოცხადებაში ანგელოზმა უთხრა, შენი საქმეები საზიზღარია ღმერთის წინაშე, სანამ აი იქიდან არ შეძახებ.